Valdo Pereira, Gaio Vela. Rachekhaba დღევანდე ღონისძიებას, რომელსაც დამსაქმებელთა ასოციაციის წევრები ესწრებოდნენ. Როგორც გიორგი ქობულიამ უკვე ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ გითხრა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც მხარეებმა ისაუბრეს, ეხება ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობას, მათ შორის საექსპორტო მიმართულებით. Ასევე ეკონომიკის მინისტრმა აღნიშნა, რომ ეკონომიკის სამინისტრო ხელშეუწყობს ინვესტორებს ერთი ფანჯრის პრინციპით, ასე ვთქვათ, დაეხმაროს პრობლემების მოგვარებაში, მათ შორის სხვა სახელმწიფო სტრუქტურებს. Ვებთან კერძო სექტორის წარმომადგენლები კი ჩვენთან საუბრისას აღნიშნავენ, რომ მათ გიორგი ქობულიასთან დასვეს საკითხი სახელმწიფო ტენდერებში ადგილობრივი მწარმოებლების ხელშეწყობასთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია მხარეებს მოგვსმინოთ. Ჩვენ სამინისტროს და სხვა სამინისტროებთან უფრო ნაკლებად ბიუროკრატიულ და გამარტივებულ ურთიერთობაზე ბიზნესსა და სამინისტროებს შორის, რადგან ჩვენ აგრეთვე ვმუშაობთ, მათ რიცხვში ვმუშაობთ ინვესტორთან ერთი ფანჯრის შექმნაზე. ეს იქნება ერთი ფანჯრა, თქვა ეკონომიკის სამინისტროში, საიდანაც ჩვენ უკვე მოუგვარებთ ინვესტორებს ყველანაირ პრობლემატიკას სხვადასხვა სამინისტროებში. ეს საკითხები იყო, თქვა ქონებასთან დაკავშირებული საკითხები, სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხები, ტექნიკურ რეგულაციებთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც ასოცირების ხელშეკრულების მიხედვით არის უკვე შემოსული და მომავალში იგეგმება. და ამ ტიპის საკითხები ჩვენ სამუშაო ჯგუფებში უნდა განვიხილოთ და არა მინისტრის დონეზე. სახელმწიფო შესყიდვებში ადგილობრივი პროდუქციაზე გარკვეული პრეფერენცია ცების მინიჭება, ისევე როგორც ეს არის ევროკავშირის ქვეყნებში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენთან შექმნილი კომპანიები, ისევე როგორც აწარმოებს საქართველოსა და სოფლის მეურნეობის პროგრამებში წახალისებული პროგრამებით მიღებული პროდუქცია გარკვეული ასეთი პრეფერენციებით ისარგებლოს. ეს მოგის ხელშეწყობის საკითხები, ეს იყო ზოგადად ეკონომიკური პოლიტიკის საკითხები ქვეყანაში, ეს იყო სახელმწიფო ქონების პრივატიზაციასთან დაკავშირებული, გახდათ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროფესიული გადამზადების და განათლების საკითხები, იმიტომ რომ სამუშაო ძალა, სამუშაო ადგილების შექმნასთან ერთად საჭიროა სამუშაო ძალის განვითარება. როგორც დღევანდელი შეხვედრის დასრულების შემდეგ გავიგეთ, ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ნაკისრი ვალდებულებების შესრულების პროცესთან დაკავშირებით და იმ ტექნიკურ რეგლამენტებთან, რაც ახლავს ამ ხელშეკრულებას, შესაძლოა ახლო მომავალში ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად შეიქმნას გარკვეული სამუშაო ჯგუფი. Галагонияс, რა ხდება თბილისის საქმე.